Ozdair September's Garte, but Snobili Randens as Mugian Cartwell Mokrives out on the horses. Sople Championis, Hua Ozdatam de Bral de Bultanetat, Russell Criminal Lefan Kaushiris Bral de Bitoreta treatment is listed up Kushi Dakaves. Tormet Manapis Mam Sajulma is Damna Shavetsno, Tarli Tobasada Rekachi. Procurator is Nanska de Bit Hurzid, Rusetis Mokala Kegrets of the Bulit Anunir Kurdis, Rajan Shulayas, Sotskali Iara Rehoda, Zala Dobrivizit Hurzid, Shulayas, Meva Lebiskan, Pulisamorebas, Ahor Celebda. When the New York Idan Akalikuri journalist is Mariam Tsarela Shulis reporters Nakhout, Romelis Irada de Saubra, Dakawebul, Altandil Hurzid. Brightoni, Ubani Robelits, Berv Sabchota, Ruset Sachsenebs, New Yorkshire, Brooklynshi. Aktitkvis qvela mimdebare kucha rus emigrantebs srulad aqt tatvisebuli. Brightonze randomime kartuli restorani da magaziya. Amerikashi rom vart, mkholod New Yorkis politsiis mankanebit tu mikhvdebit. Amerikel samrtaldamtsvelebs es ubani namdvil tavis tkivilad ektsat. Brightons უკავშირდება 2017 წლის ივნისის გახმაურებული საქმე, რომელიც რუსული კრიმინალური სინდიკატის სახელით ცნობილი 33 წევრიანი დაჯგუფების აყვანის ოპერაციით დასრულდა. Სინდიკატს ამერიკის იუსტიციის სამინისტრო შულაია ენტერპრაიზად მოიხსენიებდა, რომლის ლიდერად ნიუ-იორკში მცხოვრები რუსეთის მოქალაქე, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი რაჟდან შულაია დასახელდა. Синдикатис წევრებს ბრალი არაერთ დანაშაულში წაუყენეს. Მათ შორის რეკეტი, სიგარეტის კონტრაბანდა, არალეგალური გემბლინგი, სათამაშო აპარატების ჰაკერული გზით გატეხვა, ფულის გამოძავლა და სხვადასხვა სახის თაღლითობა. Ბრალდებულებს შორის აღმოჩნდა საქართველოს მოქალაქე მსოფლიო ჩემპიონი კრივში ავთანდილ ხურციძეც. Დაპატიმრებიდან ორ კვირაში ქართულ სპორტსმენს მსოფლიო კრივის ორგანიზაციამ ჩემპიონის სტატუსი ჩამოართვა, რადგან მან მორიგ ორთა ბრძოლაზე გასვლა და ქამრის დაცვა პატიმრობის გამო ვერ შეძლო. Ბრალდებულმა სასამართლოსგან გირაოზეც უარი მიიღო. Ამიტომ საქმის არსებითი განხილვის დაწყება ზუსტად ერთი წლის განმავლობაში, 2018 წლის ივნისამდე ციხე შეელოდა. Ავთანდილ ხურციძის სასამართლო პროცესები ნიუ-იორკის რაიონული სასამართლოს ამშენობის 23 სართულზე ორი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. Პროცესების პერიოდში ხურციძი ამავე შენობის გვერდით მდებარე მანჰეტენის ამციხეში გადმოიყვანეს და სხდომებზე სწორედ აქედან დაყავდათ. Პირველივე სხდომაზე, რომელსაც მე თავად ვესწრებოდი, აღმოჩნდა, რომ ქართულ სპორტსმენს საქმის მთავარ ფიგურანთან, ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურთან, რაჟდან შულაიასთან ერთად ასამართლებდნენ. Ორი კვირის განმავლობაში პროკურორი ცდილობდა 12 ნაფიცი მსაჯულის დარწმუნებას იმაში, რომ ხურციძე შულაიას ეგრეთ წოდებული human weapon, ანუ ადამიანი იარაღი იყო და ის ძალადობრივი გზით ახერხებდა შულაიას მევალეებისგან თანხების ამოღებას. Ამის დამადასტურებლად პროკურორმა ერთ-ერთ სხდომაზე წარმოადგინა სათვალთვალო კამერის ჩანაწერი, სადაც ჩანს, თუ როგორ ურტყავს ხურციძე ხელს ადამიანს სახეში, რომელსაც საგამოძიებო მასალების მიხედვით შულაიასთვის $20,000 ემართა. Მევალე FBI-ის ინფორმატორი ალექსანდრე ქურცენკო აღმოჩნდა ყოფილი მსჯავრდებული, რომელმაც ციხეში დაბრუნებას გამოძიებასთან თანამშრომლობა არჩია. Ამის შესახებ შულაიამ არაფერი იცოდა, რადგან ქურცენკო პოკერ კლუბის მენეჯერადაც კი დაინიშნა. Მიუხედავად იმისა, რომ ხურციძის და შულაიას ადვოკატები კრიმინალური წარსულის მქონე მოწმის და თავად FBI-ის დისკრედიტაციას ცდილობდნენ, ნაფიცმა მსაჯულებმა პროკურატურის არგუმენტები და მტკიცებულებები სარწმუნოს ჩათვალეს. მსაჯულებმა ორივე ბრალდებული ერთხმად მიღებული ვერდიქტით დამნაშავედ ცნეს. Შულაია კანონიერი ქურდი, რუსეთიდან ამერიკის კანონმდებლობით უკვე დამნაშავედ ცნობილი ქურდია. Ორივე ბრალდებული, შულაია და ხურციძე, ახლა საკუთარ დანაშაულებზე საზჯელს ელოდება. Адвокатები იმედგაცრუებულები ვართ ამ შედეგით, თუმცა პატივსაცემად სასამართლოს და ნაფიცი მსაჯულების როლს. Ჩვენ ახლა ფოკუსირებული ვიქნებით სასჯელსა და აპელაციაზე. Მიუმართავთ სააპელაციო სასამართლოს, რომელმაც საჩივარი სასჯელის დადგენიდან ერთი წლის ვადაში უნდა განიხილოს. Ვერდიქტის შემდეგ ავთანდილ ხურციძე ბრუკლინის ციხეში გადაიყვანეს. Ის ფედერალური ციხის საპატიმროდან ტელეფონით დაგვიკავშირდა. Პატიმარი მის წინააღმდეგ წარდგენილ მთავარ ვიდეო მტკიცებულებას ასე ხსნის. Ფულის ამოღებაზე არისო? თვითონ როგორ წვება? Ფულთან დაკავშირებული დავა არისო? Რო შულაიას თხოვდა მას დაებრუნებინა ის თანხა, რომელიც მან მოპარა შულაიას. Რაღაც მაგრაერი იყო ხო, მაგრამ მე ვაფშე არ ვეცნობოდი მაგ იმას, იმის როგორც არის დაძახეული და დაფიშებული იმ შეხვედრას. ეს შემთხვევით ავდივარ ეგ სარბენიტას წელები მაწია ჩანს ხო, არა ამას ახა თავიდან ბოლომდე ძირიანად კი არა ჩვენე ნიკი მომენტები აჩვენე. Წავითო შლაია მომცა მე კამანდა რო შტატი, მაგრამ ეს ასად არ არის დაფიქსირებული და მე დავარტყი ჩემი ინტერესო შემეშინდა ესე გააკეთე ამ გასვლა და ანაისრო და მე ორჯერ მიახ ხელი და ეს ამოჩვილია.
Автандил Хурцидзе амбобс, ром Шулаястан мегобробда, тумца миси аралегалури сакмианобис шесахеб арапери ицода. Рапули иго арвич рагата сатамашо иги конда тависи, ну играо иги конда рагата сон неги аралегалури копила магитар ицодине. Пули дай каркара, айго кученко. Ано еси ко аралегалури сатамашо апаратебис бизнеси. Хо, апаратебис ара, ес карти тамашило, хоть чулебе казиношу тамашеби мидис, ана ирагатеби. Кен монацилеоби там тамашебши? Дуракис, тамашеби гада арвич арапели, ам тамашеб скоребашта игит пулзи ара. Покер клуби садац Хурцидзис цинаагамдег мтавари мткицебулеба гадагебули диди хнис ганмавлобаши FBI-ის დაკვირვების ქვეშ იყო. Ქართული რესტორნის გვერდით მეორე სართულზე ზუსტად იმ ადგილას ახლა სალონია გახსნილი. Ამ თემაზე საუბარი აქ არავის სურს. Ინტერვიუზე მხოლოდ გზის მოპირდაპირე მხარეს მოქმედი სასურსათო მაღაზიის მენეჯერი დაგვთანხმდა. Сами тусин, мы мюзи сатолтоло камерис чанецереби полиция сада. Чансром сами мамакати шуагамисас морбисоги ени сана бирос мхридан та шемде гарбиан метроши. Тум саме пира да танамот генер мокс рауз годам кадрепсин, а шемде грахтеба. Убани ки арисота криминалури, гами гиером хтеба пулис гамодзало, курдоба маграм пира да даршев страбивар. Медал тум зири тадат, айам дарбаши, давицка чуен яхло уртиертоба. Дарбастан садац Хурцидзе Нью-Йоркში ვარჯიშობდა მის მეგობარს შეხვდით. Მან გვითხრა რომ საეჭო არასდროს არაფერი შეუნიშნავს. Მე მაგდენი რამე არ ვიცი. მართლა არ გამიგონი. Კიდე ვიძახი და კიდე ვიმეორე. მხოლოდ ჩვენი ურთიერთობა იყო სპორტი. არანაირ თემაზე არ ქონია ურთიერთობა არასოდეს. Არც გუჩა არ მსხოვერა. ბაში აკითხავდნენ ვინმე თქვენ და არა. საერთოდ არავინ მასულა არასოდეს. არასოდეს. ტელეფონი არ საერთოდ ვარჯიში საერთოდ არ ქონდა ჩართული. Рекетит и таглитоба, Автандил Хурцидзес უკვე სასამართლოს ვერდიქტით დადასტურებულ ორ მთავარ დანაშაულზე მოუწევს პასუხისგება. Თავად ირწმუნება, რომ არც შულაიას ეგრეთ წოდებული იარაღი და ვალების ამომღები და არც სათამაშო აპარატების გატეხვის მონაწილე იყო, თუმცა ამბობს, რომ მაინც ნანობს. Макс, она шоула, помнишь, она шоула, первый раз, может, и сайт. Ну, на самом деле, нам, ну, папа, хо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 х
Картоли Мокривис, Сашелис Зомас, Нью-Йорк и Сасамартлос Мосамартле, Кэтрин Форести, Оттер Цектемберс Гамуац Хадепс, Ориве Мухли, Цалцалке, Отсламде, Патим Робас и Туалистинепс, Тумца Аравиницис, Рагадет Сотилебас Мирепс Мосамартле, Атанил Хурцидзе, Сашелис Гамуац Хадепас, Бруклинис Сихашидайло Деба, Руца Укотапатим Ребиден Дро, Эртиц Элида Самитвейкнебагасули.